მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. რას აკეთებს სახელმწიფო ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის ხელშესაწყობად და რამდენად ხორციელდება ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის შესახებ შექმნილი სახელმწიფო სტრატეგია. დღეს ჩვენ იმ სახელმწიფო დოკუმენტის შესახებ ვისაუბრებთ, რომლის განხორციელებაშიც რიგ სახელმწიფოებთან ერთად გუბერნია და ადგილობრივი თვითმმართველობებიც ჩართულია. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან დემოკრატ მესხთა კავშირის წარმომადგენელი გიან ღულაძე და ასევე თინა აკოფიანი, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ ასევე გვსურდა გადაცემაში მონაწილეობა მიეღო სამხარეო ადმინისტრაციის თანამშრომელს, ქალბატონ მარინა გაჩეჩილაძეს, რომელიც იმ უწყებათა შორისი სამუშაო ჯგუფის წარმომადგენელია, რომელმაც სწორედ ამ დოკუმენტის შესრულების მონიტორინგი უნდა განახორციელოს. თუმცა ქალბატონი მარინა რეგიონში არ იმყოფება და ამიტომ მან გადაცემაში მონაწილეობა ვერ შესძლო. დოკუმენტი, რომელზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, ხელი პრემიერ-მინისტრმა 2015 წლის 17 აგვისტოს მოაწერა. ხელმოწერიდან ერთი წელი გავიდა და საინტერესოა, როგორ სრულდება ეს სამოქმედო სტრატეგია. თუმცა თქვენით მინდა დავიწყო, ბატონო გია, ვიდრე შესრულებაზე ვისაუბრებდეთ და იმაზე, თუ რაკეთდება ეთნიკური უმცირესობების ხელშესაწყობად რეგიონში, ზოგადად მაყურებლისთვის, რომ განუმარტოთ, რას გულისხმობს ეს დოკუმენტი, იმიტომ რომ თქვენი ორგანიზაცია იყო სწორედ ამ დოკუმენტის შემუშავებაში ჩართული და თქვენ ძალიან კარგად იცით მისი ყველა პუნქტი და ყველა თავი. კონკრეტულად ამ დოკუმენტის არა, მაგრამ ამის წინა დოკუმენტების, მოდი ესე ვთქვათ, ამ ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციისათვის სახელმწიფო სტრატეგიის შემუშავება დაიწყო 2007-2008 წლებში. ამ პერიოდებში ხდებოდა საჯარო განხილვები, ადამიანთა შეხვედრები, კონკრეტულ ეთნიკური უმცირესობების ჯგუფებთან შეხვედრები, იმისათვის, რომ ზუსტად ასახულიყო ის საჭიროებები, რაც ჰქონდათ ეთნიკურ უმცირესობებს, და შესაბამისად ეს ყველაფერი მერე გადატანილი იყო სტრატეგიაში. ეს ფაქტიურად მესამე დოკუმენტია, მესამე სტრატეგიული დოკუმენტია, იმიტომ რომ პირველი ორი, ესე ვთქვათ, წინა ხელისუფლების პერიოდში დაიწერა და განხორციელდა. ნუ რამდენად კარგად, რამდენად ცუდად, ეს სხვა საკითხია, მაგრამ გაიარა. ნუ პერიოდულად ხდება ხოლმე ამ დოკუმენტის განახლება, ახალ საჭიროებებზე მორგება. ეს დოკუმენტი რამდენადაც მახსოვს, არის 4-5 წლიანი, 4 წლის განმავლობაში. 2020 წლამდე, 2015-დან 2020 წლამდე. 5 წლიანი ამ პერიოდის განმავლობაში სახელმწიფო სახავს, თუ რა სტრატეგია უნდა განახორციელოს ეთნიკურ უმცირესობებთან დაკავშირებით. ეს ნაწილდება კონკრეტულად ყველა სახელმწიფო უწყებაზე, თითქმის ყველა სამინისტროზე, რომელიც კი არის ქვეყანაში, რომელმა სამინისტრომ რა ნაბიჯები უნდა გადადგან, რათა ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაცია შეუწყონ ხელი, და შემდგომში პერიოდულად, ყოველი წლის ბოლოს ხდება ხოლმე წინა წლის შეფასება თავისი დადებით და უარყოფითი მხარეებით, თავისი მიღწეული შედეგებით, და შემდეგ გადავდივართ შემდეგ ეტაპზე, მეორე წლის სტრატეგიის შესრულებაზე. უბრალოდ მინდა თქვა, რომ აი ამ სტრატეგიის შემუშავებაში მარტო ჩვენი არა, დაახლოებით 40-მდე არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაცია იღებდა მონაწილეობას დასაწყისშივე, პირველ ეტაპზევე. საკმაოდ რთული და, ესე ვთქვათ, წინააღმდეგობების სავსე იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მუშაობის პროცესი, საკმაოდ ბევრი ნიუანსი იყო გასათვალისწინებელი, და იმ ადამიანებმა, რომლებმაც რაღაცა პირველი შაბლონი შემოგთავაზეს, საკმაოდ ბევრი ცვლილებები შეიტანეს შემდგომში, და ვფიქრობ, რომ გარკვეულ ეტაპზე ეს სტრატეგია ძალიან კარგად ასრულებდა თავის ფუნქციას და თავის, იმიტომ რომ ბევრი რაღაც, მაგალითად თუნდაც ის, რომ ეთნიკური უმცირესობებისათვის შეიქმნა 1+4 პროგრამა, ქართულ უმაღლესში სწავლის პროგრამა, ესეც ამ სტრატეგიის ერთ-ერთი ნაწილი იყო და ეს იდეაც, ესე ვთქვათ, ამუშაობის პროცესში გაჩნდა, და კიდევ ბევრი თუნდაც ჟანრის სახელობის ისახა. ეს მინდოდა მეკითხა, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, მაგალითად ღონისძიებების შესახებ, ზოგადად რას გულისხმობს, რომ ეს დოკუმენტი გულისხმობს მაგალითად ეთნიკური მრავალფეროვნების წახალისებასა და ხელშეწყობას, იგივე განათლების ხელმისაწვდომობას და აი ეს ზოგადად რას გულისხმობს დოკუმენტი ამ შესახებ. ერთის მხრივ გულისხმობს, რომ ეთნიკური უმცირესობები, რომლებიც საქართველოს ცხოვრობენ, ძირითადად ორ რეგიონზეა ხოლმე საუბარი, ხო, სამცხე-ჯავახეთი, კი ბატონო, მიუხედავად ამისა, რომ სხვა რეგიონებიც არიან კომპაქტურად ჩასახლებული ეთნიკური უმცირესობები. დოკუმენტში ჩვენი, ეს ჩვენი და ქვემო ქართლის რეგიონებია გაწერილი. ხო, რატომღაც სახელმწიფო აკეთებს აქცენტს ამ ორ ეთნიკურ უმცირესობაზე, არა და სხვებიც არიან და საკმაოდ ეს კომპაქტურად ჩასახლებულები. ამ ეთნიკურ უმცირესობებს ორი მიმართულებით
უწევს სახელმწიფო დახმარებას ამ სტრატეგიის შესაბამისად. ერთი ის რომ მათ მოახდინონ საკუთარი თავის ინტეგრაცია ქართულ სახელმწიფოში და მიიღონ ყველა ის კეთე რითიც სახელმწიფო თავის მოქალაქეებს ესე ვთქვათ ეხმარება და მეორე დამატებით მოახდინონ საკუთარი კულტურის ენის შენარჩუნება და ამაშიც სახელმწიფომ უნდა გაუწიოს დახმარება. ეს ორი მიმართულება ერთდროულად რათა ხშირად იყო ხოლმე საუბარი დასაწყისში, როდესაც ეს დოკუმენტი იქნებოდა, რომ ზედმეტი ინტეგრაცია მე წარმოშობს ასიმილაციას და ადამიანები ვეღარ შეძლებენ თავის კულტურასთან, ფესვებს დაშორდებიან და ესე შემდეგ და ზუსტად ამიტომ დაკარგავენ იმ თავის წესჩვეულებებს და ასე შემდეგ. ბატონო, და ზუსტად ამიტომ ორი მიმართულებით მუშაობს ეს დოკუმენტი. პირველი კულტურის შენარჩუნებაზე, ენის შენარჩუნებაზე, ტრადიციების შენარჩუნებაზე და მეორე ინტეგრაციაზე ქართულ სახელმწიფოში. ამიტომ ვამბობ, რომ აი ამ სტრატეგიის ფარგლებში საკმაოდ ბევრი და კარგი რამ გაკეთდა. გარკვეულწილად შესრულებაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, თუ შეიძლება. კი ბატონო. ხალხთან თინასთან გადავალ შეკითხვით. დოკუმენტში ერთ-ერთი თავი ეძღვნება იმას, რომ საჯარო სამსახურებში და ამ შემთხვევაში აქცენტს გავაკეთებ სამხარეო ადმინისტრაციაზე, რადგან სამხარეო ადმინისტრაცია და მით უმეტეს სამცხე ჯავახეთში არის უშუალოდ გაწერილია იმის შესახებ, რომ სწორედ სამხარეო ადმინისტრაციებმა უნდა უზრუნველყონ ეთნიკური უმცირესობების უფრო მეტად ჩართვა მათ საქმიანობაში და აქ იგულისხმება დასაქმება ეთნიკური უმცირესობების, თუმცა ამ დროისთვის მაგალითად სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში მხოლოდ ერთი ეთნიკური სომეხი მუშაობს, ისიც გუბერნატორის მძღოლი გახლავთ. მაგალითად მერიაში მუშაობს სამი ეთნიკური სომეხი, ქალაქის აკრებულოში ორი უმცირესობის წარმომადგენელია გამგეობაში, რვა პირია დასაქმებული. ნუ აიპებში შედარებით უფრო მრავლად არიან ეთნიკური სომხები წარმომადგენლები. მე მინდა გკითხოთ თქვენ, როგორ ფიქრობთ, რამდენად საკმარისია ეთნიკური უმცირესობების ჩართულობა სწორედ ამ ფორმით საჯარო სამსახურებში? იმიტომ რომ თქვენ იყავით დასაქმებული საჯარო სამსახურში და ახლაც გარკვეულწილად ვიცით ამ ყველაფერს თვალყურს ადევნებთ, იმიტომ რომ თუ ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელიც ბრწანდებით. კი ბატონო, მოგესალმებით. რაც შეეხება კითხვას, ესე იგი ამასთან დაკავშირებით რა შემიძლია ვთქვა? თუ გავითვალისწინებთ იმას, თუ პროცენტულად რამდენი სომეხი ცხოვრობს ჩვენს რაიონში თუ რეგიონში ზოგადად, იქიდან გამომდინარე, რაც თქვენ ანუ ჩამოთვალეთ რიცხვი ადგილობრივი თვითმმართველობის სხვადასხვა ვთქვათ შტოებში, ასე რომ ვთქვათ, ეს იქნება გამგეობა, მერია, საკრებულო თუ გუბერნია. იქიდან გამომდინარე, ეს ნამდვილად ძალიან მცირე რიცხვია. აიმიტომ რომ სომხები უფრო მეტნი ვართ და პროცენტულად თუ გავითვალისწინებთ იმას, მაშინ უფრო ბევრი კი ბატონო, უფრო ბევრი სკამი გვეკუთვნის თუნდაც ასე როგორც გია, ესე იგი ასეთი რეპლიკა თქვა. მაგრამ ამავდროულად თვითონ ხელისუფლებასაც აქვს ასეთი პასუხები ამაზე, რომ ან ენა არიციან, ან სურვილი არ აქვთ, ან სხვადასხვა გაურკვეველი მიზეზების გამო არ უნდათ, ან мотиваცია აკლიათ და შესაბამისად თვითონ სურვილიც არ არის, რომ უფრო მეტი იყოს წარმოდგენილი და შესაბამისად ძალით ვერ მოვიყვანთო. ანუ ეს ძალიან, როგორ გითხრათ, აი განსხვავებული პოზიციებია, ანუ ანუ რეალურად რასთან გვაქვს საქმე? როგორ ფიქრობთ? პოზიცია აქვთ, აქვს და ხელისუფლების წარმომადგენლებს და არის ეთნიკური უმცირესობების პოზიცია, რომ გითხრათ, ვიცით რომ აი მაგალითად მერიის შემთხვევას გეტყვით, არ დაივიწყოთ სათქმელი, მერიაში გითხრეს, რომ ეთნიკური უმცირესობის სამი წარმომადგენელი მუშაობს ამ დროისთვის მათთან, მაგრამ საჯარო მოხალისეთა შესარჩევ კონკურსშიც არ მიუღია მეტს მონაწილეობა. როგორ ფიქრობთ, ეს არის იმით გამოწვეული, რომ მათ არიციან სახელმწიფო ენა, იციან სახელმწიფო ენა, მაგრამ არ აქვთ შესაბამისი განათლება, ანუ ის რომ რასაც ითხოვს ეს კონკურსი, თუ არ აქვთ სურვილი? რითი ხსნით თქვენ ამას? იცით რა,
კი ბატონო, ენას გარკვეულწილად აქვს თავისი, ანუ ასე რომ ვთქვათ, ენის ცოდნას ესეც დაბრკოლება, მაგრამ ჩვენ იმას ვერ ვიტყვით, რომ საერთოდ ახალციხეში არავინ არ არის ენის მცოდნე, ვერც იმას ვიტყვით, რომ შესაბამისი განათლება არ აქვთ და თუ ასეა, მაშინ კარგით, მე ენა ვიცი, მაგრამ რესურსი, ან შესაბამისი განათლება, ან სპეციფიკა კონკრეტული საქმიანობის მე ანუ არ ვიცნობ იმ სპეციფიკას და მინდა კურსი გავიარო რომ დავეუფლო. არის ამისათვის იგივე ჟვანის სახელობის სკოლა, შეიძლება მანდაც გაიარო კურსი და იმის მიხედვით მოხვდე რომელიღაცა სამსახურში. მაგრამ ამავდროულად აი არის ისეთი ხალხი, ვისაც ეს ჩვენს რაიონში არა, მე მაგ ახალ ქალაქიდან გამომდინარე ვიცი, რომ არის ისეთი ხალხი, ბატონო, ჯავახეთს გულისხმობ, სადაც არის ენის მცოდნეც, არის ვთქვათ ჟვანის სკოლა დამთავრებულიც, მე პირადად ვიცნობ ესეთ ხალხს. ზოგი ან საერთოდ არ არის არსად დასაქმებული, შეიძლება ეს თავისი სურვილიც იყოს, შეიძლება ეს რაიმე სხვა მიზეზის გამოც იყოს. თქვენ რით ხსნით? თქვენი პოზიცია როგორია? თქვენ რა შეხედულება გაქვთ? აი მე ამ წუთში, მაგალითად ამ წუთში მე წამოსული ვარ ყველანაირ სამთავრობო სტრუქტურიდან, ასე შეიძლება ითქვას, და მე ამ წუთში მირჩევნია, აი ვიყო არა სამთავრობოში წყნარად მშვიდად, რატომ? იქ არ გეძლევა წყნარად მშვიდად მყოფნის საშუალება და მუშაობა? იყო გარკვეული სახის, რა ვიცი მე, გაურკვევლობა დავარქვა ამას, თუ პრობლემა გააჩნია, ვისთვის პრობლემა, ჩემთვის ნამდვილად დღეს გადასახედიდან უკვე მე მგონია, რომ ეს არ არის პრობლემა და ალბათ ესე უნდა მომხდარიყო. რას გულისხმობთ? ესე ჩემ წამოსვლას გულისხმობ გუბერნიიდან. წამოხვედით, ეს თქვენი სურვილი იყო? თქვენი სურვილით წამოხვედით სამხარეო ადმინისტრაციიდან? ჩემი სურვილით დაძალებას ნამდვილად არ ქონია ადგილი, რომ გინდა თუ არა წადინა. რატომ გაგიჩნდათ სურვილი, რომ დაგეტოვებინათ საჯარო სამსახური? დამაქვეით ეს და შესაბამისად არ მოვინდომე იმ პოზიციაზე დარჩენა, სადაც თვითონ დაქვეითების მიზეზი რა იყო? დაქვეითების მიზეს თვითონ ასახელებდნენ იმას, რომ მე თურმე შესაბამისი კვალიფიკაცია არ გამოჩნია, დასკვნაში ეწერა ესე, მაგრამ მე არ ვეთანხმები ამას, რადგან მე ჩემ საქმეს ძალიან პირნათლად ვასრულებდი და გასაჩივრეთ ეს გადაწყვეტილება. არ გასაჩივრი, არანაირი სურვილი არ მქონდა, იმიტომ რომ იმ მომენტში მე მხოლოდ მშვიდად ყოფნა მინდოდა და სხვა არაფერი. პირდაპირ კონფლიქტი მქონდა გუბერნატორის მოადგილესთან. რომელთან? ავთანდილთან. ანუ სხვა მოადგილე არ წავდა, იმიტომ რომ მოსვლის დღიდან ეგრევე და იწერა განცხადება. რაზე გქონდათ კონფლიქტი თქვენ? აი რა იყო საუბრის თემა? არ მინდა მე ამ თემაზე ასე ძალიან დაწვრილებით საუბარი. არა, ძალიან საინტერესოა, როდესაც ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ამბობს, რომ არა, აქ მე მგონი უფრო პირად ურთიერთობას და ერთი კაცის, ერთი ადამიანის ამბავზია საუბარი, ვინმე ზოგადად სისტემაზე და პრობლემაზე და სიტუაციაზე და ალბათ მე ვიტყოდი ჩემოსაზრებას ამასთან დაკავშირებით. რატომ არიან ეთნიკური უმცირესობები ესე ცოტა საჯარო დაწესებულებებში? აქ შეგვიძლია ჩვენ რამოდენიმე ფაქტორი ამიღოთ. პირველი და უმთავრესი ეს, რომ ეთნიკურ უმცირესობებს არ ქონდათ მიიღოთ ქართული უმაღლესი განათლება. მოდი პირდაპირ გეტყვით, შეიძლება ძალიან ჭკვიანი და კარგი ადამიანი იყოს, რომელმაც ერევანში ან რუსეთში დაამთავრა იურიდიული. ანუ პირველ რიგში გვაქვს ენის პრობლემა, ამას გულისხმობ. არა, შეიძლება ენაც იცოდეს, დაამთავრა იურიდიული სასწავლებელი, მაგრამ რუსეთში ან სომხეთში მიღებული იურისტის დიპლომი საქართველოში არ არის იურისტის დიპლომი. არ ვაღიარებთ ელემენტარულად, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებული კანონმდებლობა გვაქვს და ჩვენი კანონმდებლობა ფაქტიურად ამ ადამიანმა არ იცის. ხო? მარტივად ეს ადამიანი ვერ შეძლებდა დასახმებას სახელმწიფო სამსახურში, იმიტომ რომ მისი დიპლომი არ იყო აღიარებული და ესეთი ადამიანები ყავს ძალიან ბევრი და ეს ადამიანები ვერ ახერხებდნენ თავიანთ სპეციალობით დასახმებას. ეს ერთი პრობლემა, რომელიც ჰქონდა და ეს პრობლემა ნელ-ნელა გადაწყვეტის გზაზეა, ამერს პლუს 4 პრობლემასთან დაკავშირებით. მეორე ენობრივი ბარიერი რეალურად არ იყო დაინტერესება ქართული ენის სწავლის საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, იმიტომ რომ ადამიანებს ორიენტაცია ჰქონდათ რუსეთზე, სომხეთზე და მაგრამ არ ჰქონდათ ინტერესი ენა ისწავლა და შემდეგ ადგილზევე დასაქმებული იყვნენ ამას გულისხმობ. იმიტომ რომ ორიენტაცია ჰქონდათ აღებული ამ ახლო საზღვარგარეთის ქვეყნებზე, ფიქრობდნენ რომ ნუ როგორც ესე იყო, ხო?
ძალიან ცუდი წესია, მაგრამ ესე ჩამოყალიბდა, რომ გოგო სკოლა უნდა დაემთავრებინა და მე რა გათხოვილიყო და დარჩენილიყო ოჯახში და ოჯახის მეუბნო, ხოლო ბიჭი, რომელიც სკოლას დაამთავრა და სასწავლებლად მიდიოდა ან სომხეთში, ან რუსეთში, ან უკეთეს შემთხვევაში, თუ უარეს შემთხვევაში, ბოდიშით მიდიოდა სამუშაოდ, სეზონურ სამუშაოდ და ოჯახი უნდა ერჩინა. ესე იყო რატომ უნდა ჩამოყალიბებული, ეს ალბათ იმ შეცვლილია გიგებრივი. კი, შეცვლილია, მაგას ვამბობდი, მშვენიერია ეს 10-15 წლის განმავლობაში, როდესაც ქვეყანას ძალიან უჭირდა და ელემენტარულად აქ ადგილზე თავის ჩენი საშუალების მოპოვება შეუძლებელი იყო. ამ ადამიანებმა ნახეს ეს გამოსავალი და ესე რაღაცა პერიოდი ეს ინერციით ეს გრძელდებოდა. ამ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი სომეხი ახალგაზრდა აბარებს ქართულ უმაღლესასწავლებელში ჩვენ სახელმწიფოში. ისევ ამ 1+4-ის პროგრამის დახმარებით ამას ფიქრობთ თქვენ, რომ შეუწყო ხელი რეალურად ამ პროგრამამ? უკვე ეთნიკური უმცირესობების ისწავლა. ეს ადამიანები ამთავრებენ უმაღლესასწავლებლებს, მე პირადად ვიცნობ ამ ადამიანებს, ძალიან ბევრი ჩვენ ახალგაზრდულ ჯგუფში ციხებდა მონაწილეობას და ჩემ და სასიხარულოდ მინდა აღვნიშნო, რომ არც ერთი ადამიანი დღეს დაუსაქმებელი არ არის, ვინ ჩარშან დაამთავრა 1+4 პროგრამა. უფრო კარგ ამბავსაც გეტყვით, სპეციალურად ვეძებდი ჯავახეთიდან წასულ ახალგაზრდებს, რომლებიც რომლებმა თბილისში დაამთავრეს უმაღლესასწავლებლები, ნუ განსაკუთრებით იურისტებზე ჰქონდა აქცენტი, შარშან და წელს დაამთავრა ახლა მეორე ნაკადმა, შარშან იყო პირველი ნაკადი, გვინდოდა ეს ადამიანები დაგვისაქმებინა ჩვენს ორგანიზაციაში, ჰქონდა შესაბამისი ვაკანსიები, ვფიქრობდით, რომ ეს სტიმული იქნებოდა სხვებისათვის, რომ მერე ჩაებარებინათ კიდე ქართულ სასწავლებლებში, მაგრამ ნუ ერთი მხრივ სამწუხაროდ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ დასასიხარულოდ თითქმის ვერავინ ვერ ვიპოვეთ. ანუ ყველა დასაქმდა ცენტრში, ანუ გულისხმობთ თბილისში, დედაქალაქში. ზოგი ცენტრში, ზოგი რაიონში, მაგრამ ადგილზე, მაგრამ ყველა სახელმწიფო სამსახურებში, საერთაშორისო ორგანიზაციებში ფაქტიურად ამ ადამიანებზე მოთხოვნა არის ძალიან მაღალი. იმიტომ რომ რეალურად ადამიანები, რომლებიც სრულფასოვნად ფლობენ სახელმწიფო ენას, ადამიანების, რომლებიც მშობლიური ენაც არის სომხური, აქვს ქართული დიპლომი და კარგი განათლება, იმ დონეზე, რამდენზე ჩვენ სახელმწიფო შეუძლია, ძალიან ადვილად პოვნობენ სამსახურს. კი, ერთი კითხვა თუ შეიძლება. ძალიან კარგია, ну, ვიცოდით რა თქმა უნდა, ეს ცნობილი ფაქტი, ანუ დამალული ფაქტი არა, რაც ამ წუთში თქვენ ისაუბრეთ, მაგრამ თუ არიან, ვთქვათ, ამდენი კარგი და ასე შემდეგ და მიუხედავად ასეთი სავალალო მდგომარეობისა, რაც ამ წუთში ჩვენთან არსებობს, მაგალითად გუბერნიაში, მიუხედავად ამ ყველაფრისა, იმასაც დავამატებ, რომ სომხები მთლიანად მსოფლიოს მასშტაბით ყველა ქვეყანაში აბსოლუტურად ყველგან არიან ძალიან სწავლულებით და ყველა სტრუქტურაშიც არიან წარმოდგენილები. მაშინ ნუ თუ ერთი ადამიანი ვერ მოიძებნა, რომ გუბერნატორის მოადგილე დამჯდარიყო, უკვე რამდენი წელია, 3 წელი გავიდა, მე მგონი. ეს ის თქვა ალბათ ჩემთან არა, ჩემთან არა, მარა ზოგადად ვამბობ, ასეთი უშუალო კავშირი გაქვს ახალგაზრდებთან. მე პირადად რითგერ ნახეს ეს ერთი ადამიანი? მე პირადად მართლა ვეძებ ესეთ ადამიანებს, ესეთ ახალგაზრდებს და ჩვენი ოფისი გვაქვს ახალციხეში. ახალციხეში და სიამონოვით ვითანამშრომლებ ამ ადამიანებთან და სიამონოვით მივიღებ სამსახურში. პირდაპირ ვეძებთ და თუ ვინმე ამ გადაცემას ნახავს, განსაკუთრებით იურისტის დიპლომით ჩვენ ველოდებით ამ ადამიანებს და შემოგვეხმიანონ. რაც შეეხება კიდევ იმ პრობლემას, არ დავამთავრე, როდესაც ეს ადამიანები ორიენტირებული იყვნენ სომხეთზე და რუსეთზე. ეს იყო ქვეყნისათვის ძალიან დიდი პრობლემა და დღესაც მე მენანება თითეული ახალგაზრდა, არა ქართველი ახალგაზრდა, არა ეს მშობლობა სომეხი იქნება თუ აზერბაიჯანელი, რომელიც ასაუბრად მიდის რუსეთში, აზერბაიჯანში, სომხეთში. ეს არის ქვეყნისათვის დიდი პრობლემა. დიახ, დავამთავრე. დიახ, მოკლედ შეიძლება. ამ შემთხვევაში რა ხდება? ელემენტარულად რესურსი, რომელიც აქვს ქვეყანას, რესურსი, რომელიც დახარჯა ამ ადამიანზე, ფაქტიურად და რომელი რესურსი რეალურად ჭირდება ქვეყანას? ჭირდება, მიდის ეს ადამიანი, იღებს განათლებას, აქვს საკმაოდ ნიჭი და უნარები იმისათვის, რომ გააკეთოს ბიზნესი, იყოს წარმატებული ადამიანი ცხოვრებაში. ძალიან ბევრ წარმატებულ ადამიანს ვიცნობ, გამიგია, რომლებიც არიან წარმოშობილი სამხრეთ-ჯავახეთიდან, მუშაობენ რუსეთში, სომხეთში, არიან კარგი ბიზნესმენები, არიან რაღაც სამინისტროს სტრუქტურის თანამშრომლები სხვადასხვა დონეზე. რატო კარგავს სახელმწიფო აი ამ რესურსს? ეს არის იგივე დაახლოებით, როდესაც საუბარია ეთნიკურ უმცირესობებზე და საქართველოში ისინი დაახლოებით 16% შეადგენენ,
შენ შენი ძალის, შენი შესაძლებლობების 16%-ს ანიავებდი ფაქტიურად ეს დაახლოებით იმის ამ მიმართულებითაც საინტერესოა თემა რა იწევს ამ ყველაფერს და რატომ ტოვებენ ისინი ქვეყანას, თუმცა მე მაინც ჩვენი გადაცემის თემის ფარგლებში მინდა დავრჩეთ. თქვენც აღნიშნეთ და ბატონიგიაც აცხადებს, რომ რეალურად ენის შემსწავლელი პროგრამები საკმაოდ კარგად მუშაობს. თქვენ ახსენეთ თავში ჟვანია სკოლა და სწორედ ქალბატონი მარინაც ჩვენთან ინტერვიუში აცხადებს, რომ ჟვანია სკოლაში ჩვენი რეგიონიდან მსმენელების ჩართულობას მონიტორინგს უწევენ, ხელს უწყობენ და ასე შემდეგ. გარდა ამისა, არსებობს უშუალოდ ენის შემსწავლელი ცენტრი, ასე ვთქვათ, ახალქალაქში, დიახ, ენის სახლი ახალქალაქში, თუმცა დიახ, ამას გულისხმობს სწორედ და აი აცხადებს ქალბატონი მარინა, რომ აი ამ მიმართულებითაც უწყობენ ხელს, რომ ამ ენის სახლს ყავდეს თავისი მსმენელები. მიუხედავად ამისა, თქვენს დასვის შეკითხვა, რომ მაინც გვაქვს სავალალო მდგომარეობა, როგორც თქვენ თქვით. როგორ ფიქრობთ, რამდენად საკმარისია ის პროგრამები, რასაც სახელმწიფო ეთნიკური უმცირესობებისათვის ენის სწავლის მიმართულებით ახორციელებს? ენის სწავლის მიმართულებით ენ რაოდენობით პროექტია განხორციელებული, იგივე არაც ამ თავრობის. მაშინ სად არის პრობლემა? სახელმწიფო სტრუქტურების მიერ, განათლების სამინისტროს მიერ, მაგრამ ხანდახან მეც ვუსმენ საკუთარ თავს ამ შეკითხვას და აი ეს კითხვა იმდენად ენის ცოდნას არ ეხება, რამდენადაც თუნდაც ალბათ იგივე შემოსავალს მე აი ასე შეიძლება ვთქვა თვითმართველობის ორგანოებში მუშაობის პერიოდში, მაგალითად ადამიანს სპეციალისტის პოზიციაზე, ხლა მაგას მან მერად და გამგებლად და ვთქვათ გუბერნატორად სომეხს არავინ არ დანიშნავს. რატომ არ დანიშნავს? არ ვიცი, ეს თქვენ ქართველებს უნდა კითხოთ და არა მე. თქვენ რითი ხსნით? თქვენ რა მოსაზრება გაქვთ? ძალიან საინტერესოა, რას ფიქრობთ, რატომ არ დანიშნავენ მერას? ან გუბერნატორად ეკნიკოს? მე არ შევა და ეყინებინა სომეხს კანდიდატურა. ეხლა ირჩევენ აქამდე რასაც? ხო, დაერთენებინა წინ არჩევნებზე, რა პრო? აი მომვალარჩევნებზე და აღენ. ენის საკითხს რომ დავუბრუნდეთ, მიუხედავად ყველაფრისა, მაინც პრობლემა დრჩება. აი როგორ ფიქრობთ, რეალურად სად არის? რაც ხორციელდება, ის ვერ ხორციელდება? პრობლემო, რა მე ასე მიმაჩნია. მე აი ხო ამ წუთში ენის პრობლემა მე არ მაქვს, ძალიან კარგად ვიცი საკრებულო რასაკეთებს, როგორ მუშაობს გუბერნიაც, გამგეობას და ასე შემდეგ, მაგრამ მე პირადად არ შევალ და სპეციალისტად არ ვიმუშავებ, არ საკრებულოში, იმიტომ ანაზღაურებაა პრობლემა. მოზუსტადაც მე ორი შვილი მყავ შესანახი და 300 ლარად მე ვერ დავჯდები იქ და თუ ეთნიკური ქართველი ხელში შესაბამისად ასე ფიქრობენ მამაკაცები, კიდე ქალისთვის რამ 300 ლარი მეტნაკლებად კიდე შეიძლება ითქვას, რომ არა უშავ შემოსავალია, მაგრამ მამაკაცი, სომეხი მამაკაცი ვერ დაჯდება სახში, ის უკაცრავად, ანუ სამსახურში, სახელმწიფო სამსახურში ვერ დაჯდება 300 ლარად და ვერ დაელობდება მთელი თვის განმავლობაში, თუ იმიტომ რომ ეს სისხლში უძით იმათ ქესნის იმათ არა შეიძლება მაშინ საქმდებიან თვითონ აღჩემია თავიანთი შემოსავალი კონდეთ. ახლა თქვენ რა გონიოთ, ოქრომჭედელმა არის ის ქართული ენა, რო თავის საქმე აკეთებს, ქვეყანა ქართველი კლიენტი ყავს იმას. ან ფეხსაცმლის შემკეთებელი, ან მანქანის, რა ვიცი მე, ახლა იქ ბევრი სპეციალისტი, ხელოსნები. კი ბატონო, ყოველაც თავის საქმიანობიდან გამომდინარე ფლობს იმ საჭირო, ანუ სპეციფიკურ ლექსიკონს, რაც ჭირდება იმას თავის საქმის გასაკეთებლად. შესაბამისად, იმას ურჩევნია ის თავის ბრჭყალებში შავი საქმე გააკეთოს და არა ის, რომ იჯდეს ლამაზად ჩაცმულ დახურული კაბინეში და ანუ ოქრომჭედელს, მანქანის ხელოსანს და ასე შემდეგ უფრო მეტი შემოსავალი აქვს, ხო, ამას ამას გულისხმობთ და თქვენი აზრით ეს არის პრობლემა, ხო? ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ესეც. დიახ, ბოლო შეკითხვა, ანუ ბოლო ბლოკისკენ უნდა წავიდეთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თავი, რომელიც ამ 52 გვერდიან დოკუმენტშია, ეს არის მრავალფეროვნების წახალისება, ხელშეწყობა და ასე ვთქვათ, მათი კულტურის წარმოჩენა ქვეყანაში. ამ მიმართულებით, ნუ მაგალითად, როგორც ქალბატონი მარინა აცხადებს, ჯავახეთში ბიუჯეტებში არის გარკვეული თანხა გაწერილი და ეროვნული ღონისძიებები ტარდება. ზოგადად, რაც შეეხება, ნუ მაგალითად, ახალციხის მერიას და გამგეობას აცხადებენ, რომ ამ მიმართულებით მაინც ინტეგრირებულია მათი ბიუჯეტები და ის რაც კეთდება მაგალითად ეთნიკური ქართველისთვის, იგივე კეთდება ეთნიკური სომეხისთვისაც. აი თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ მიმართულებით რამენად სრულდება მოკლედ ეს სახელმწიფო სტრატეგია? სახელმწიფო სტრატეგია, წერან შევეხეთ ენის სახლებს და ჟვანია სკოლას, მოდი რეალურად ვთქვათ რაც ხდება. ეს ენის სახლები და ჟვანია სკოლა მუშაობს ინერციით, მუშაობს იმ საკმაოდ დიდი და კარგი ინერციით, რომელიც საერთაშორისო დონორების დახმარებით თავის დროზე აკრიფა ამ პროგრამამ
და რაღაცა გარკვეულად ახალი და გარკვეულად წინ გადადგმული ნაბიჯი ამ მიმართულებით არ მომხდარა. უბრალოდ ეს იყო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და მუშაობს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ენის სახლები მუშაობენ ქართული ენის სწავლებაზე, მაინც არ არის ხელმისაწვდომობა საკმაოდ მაღალი და მაინც გარკვეულად არასამთავრობოების იმედია დარჩენილი ეს სექტორი და გეტყვით რატო. იქ ხდება კონკრეტულად განისაზღვროს მასწავლებლებისთვის ქართული ენის შესწავლა, სკოლის დირექტორებისთვის ქართული ენის შესწავლა, საჯარო მოხელეების ქართული ენის შესწავლა და მე დავუშვათ, თუ ვარ ეთნიკურად არაქართველი და არ ვარ მაინც და მაინც საჯარო მოხელე და მასწავლებელი, არ უნდა მქონდეს საშუალება ენავისწავლო. აი ეს სეგმენტი ამ ადამიანებსა საერთოდ ამოვარდნილია და რატომღაც არ ხდება ყველა მსურველისთვის ამ სკოლების კარის გაღება სამწუხაროდ. მაინც და მაინც ანუ ხელმისაწვდომი არ არის ასე ვთქვათ. შესაძლებელია სახელმწიფო. რასაც ემსახურება რეალურად ხო? ეს სამთავრობოები ავსებენ მაგდან არის. შესაძლოა ვიფიქროთ რომ სახელმწიფოს არ აქვს საკმარისი რესურსი და ფიქრობს რომ ჯერ პირველ რიგში საჯარო მოხელეებს შეასწავლოს. სახელმწიფო ენა და შემდეგ გადავიდეს სხვა ადამიანებზე, მაგრამ მე ამ ადამიანებისთვის ცხოვრება მიდის, დრო არ ითმეს და ეს ადამიანები ვერ ახერხებენ საკუთარ თავის რეალიზაციას ქვეყანაში და ასე რომ ფიქრობ, რომ არ არის ეს სწორი მიმართულება და გარკვეულწილად ეს პროგრამა უნდა გაფართოვდეს. რა შეეხება დანარჩენ მუხლებს, რაც არის გაწერილი და კარამარტო კულტურაზეა საუბარი, იქ სახელმწიფოში ჩართულობაზეც იყო წეგან საუბარი და მაინც და მაინც სახელმწიფო მართლობაში ჩართულობაზე თვითონ სახელმწიფო სტრუქტურაში მუშაობით ვერ გამოვალს რა, ჩართულობა ცოტა სხვა რამეა და ჩართულობაში ცოტა სხვა რამეა. ამასაც გულისხმობს. მაგრამ ცოტა სხვა რამეც იგულისხმება. და მაგალითად ბოდიშს ვიხდი არ დაივიწყოთ რასაც ამბობთ, მაგალითად გუბერნიებში უნდა იყოს როგორც წავიკითხე დოკუმენტში სტაჟირების პროგრამები, ეს სადაც ეთნიკური უმცირესობები შეძლებენ, როდესაც ვიკითხე მე გუბერნიაში არსებობს თუ არა ასეთი, გითხრეს რომ მათ ხელი აქვთ მოწერილი მემორანდუმზე ახალციხის უნივერსიტეტთან და სურველს ქართულსაც მიიღებენ ეთნიკურ ქართულსაც და ეთნიკურ სომეხსაც, მაგრამ არ ვიცი სურველები არ არიან თუ რეალურად ეს პროგრამა არ მუშაობს, ეს კიდე სხვა საკითხია. არ არის სწორი ისე ვამბობ, ეს მიდგომა ზოგადად რომელზეც მიდის საუბარი, ის რომ ჩვენ ხელი გვაქვს მოწერილი მემორანდუმზე და ქართველსაც და ქართველიც და სომეხიც ერთნაირად მიიღებს ამას, ის რომ ჩვენ კულტურულ ღონისძიებებს მარტო სომხებისთვის ვერ გავმართავთ და ეს არის ქართული და სომ, არ არის სწორი, იმიტომ როგორ უნდა იყოს, მაშინ რა არის სწორი? ძალიან მარტივად, გარკვეული თანხა უნდა იყოს გაწერილი გარკვეული მიმართულებისთვის. ძალიან მარტივ რაღაცას ვამბობ. შესაძლებელია ახალციხის მუნიციპალიტეტში მოხდეს რაღაცა სომხური კულტურის ჩატარდეს სომხური კულტურის დღეები და რამოდენიმე დღე სხვადასხვა, როგორც ტარდება ხოლმე თუნდაც ის ხალიჩების ფესტივალი და თუნდაც ის კონცერტები, რამოდენიმე დღის განმავლობაში შესაძლოა იყოს მიცენ სომეხ მოსახლეობას წარმოადგენოს თავისი კულტურული წესჩვეულებები, სიმღერა, ცეკვა და ესე შემდეგ. ძალიან მარტივია. რახან ეს გაწერილია კანონში? ეს იმას ნიშნავს, რომ ასე უნდა სრულდებოდეს. როგორც მინიმუმ ესე უნდა სრულდებოდეს, თორე ის რომ ყველასთვის ვაკეთებთ, ეგრე ყველა მუნიციპალიტეტში კეთდება და შეიძლება 10 სამში და 15 სამში ერთი სომხური ანსამბლი წერიოს რაღაცა ფესტივალზე, ამაზე არ არის საუბარი. ეს არის კონკრეტულად მიმართული უმცირესობებისთვის, იმისათვის რომ მოხდეს მათი კულტურის გაძლიერება და შენარჩუნება. პლუს ამას დამატებით ვამბობ, რომ აქ უნდა ხდებოდეს ბიბლიოთეკების გაძლიერება ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ სოფლებში. უნდა ხდებოდეს ამ რესურსის შევსება, როგორც ქართული, ასევე ეთნიკურად სომხური წერილების წიგნებით, იმისათვის რომ ადამიანებს საკუთარი კულტურის შენარჩუნება. კეთდება ეს ყველაფერი. მე სამწუხაროდ არ გამიგია ამის შესახებ, რა ვიცი, თქვენ ჟურნალისტი ხართ და თქვენი მედია ხშირად აჩუქებს ხოლმე მსგავს მოვლენებს, თუ გაგიგია კონკრეტულად ასეთი მიმართულება. სამწუხაროდ მეც არ გამიგია და ფურცეზე დაწერილად რჩება, იმიტომ რომ საინტერესო წელს რო დაიდება 2015 წლის შეფასება, ძალიან მაინტერესებს ისე ვამბობ. როგორ იქ რა იქნება გაწერილი და ჩვენ მზადა ვარ და ხშირად ვაკეთებთ ხოლმე ამას არასამთავრობო ორგანიზაციების ჯგუფია, რომელიც ვამოწმებთ ხოლმე შემდეგ სახელმწიფოს მიერ დადებულ მონიტორინგს, ანგარიშს და ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრი ხარვეზი იკვეთება ხოლმე აქ. და ისე ვფიქრობ, ეს კონცეფცია უნდა იყოს მინიმუმი ქვედა ზღვარი, რასაც უნდა აკეთებდეს სახელმწიფო და დამატებით რასაც ზედმეტს გააკეთებენ მუნიციპალიტეტები, იქნება ეს რეგიონალური მმართველობის სამსახურო, სამინისტროები, ეს კიდევ დამატებით უნდა იყოს სამწუხაროდ ესე არ ხდება, რაც ძალიან ცუდია და თუ
გასაგებია ბოლო შეკითხვები უნდა დაგისვათ. როგორც ბატონმა გიამ აღნიშნა, რიგი გეგმის რიგი რჩება მხოლოდ ფურცელზე დაწერილი. თუმცა ეს არის ამაზე თანხმდება სახელმწიფო ქვეყანა შეთანხმდა პრემიერ-მინისტრმა ხელი მოაწერა რომ ეს ასე უნდა გაკეთდეს. როგორ ფიქრობთ, რატომ რჩება ფურცელზე და რატომ არ ხორციელდება რეალურად ის გეგმა, რასაც არავინ დაობს ქვეყანაში რომ ის ისე უნდა გაკეთდეს? ეს შეიძლება ასე ითქვას გარკვეულწილად ჩვენი ბრალიც არის. მე ასე მგონია რომ ჩვენთან შეიძლება უმრავლესობა არც იცის რომ არსებობს ასეთი გეგმა საერთოდ ახალციხეში თუნდაც. და შესაბამისად თუ გეგმის არსებობის შესახებ არაფერი არ იციან, არც ეცოდინებათ თუ რა არის გაწერილი ამ გეგმაში. და შესაბამისად როცა ადამიანი ინფორმირებული არ ახარ, ამ შემთხვევაში ირღვევა შენი უფლებაც. ეს იქნება ფესტივალზე მონაწილეობის უფლება, თუ ვთქვათ, არ ვიცი მე სხვა რაიმე სახით შენი ანუ კულტურის ვთქვათ წარმოჩენა ან წარმოდგენა სხვა სცენაზე, იგივე ინტერკულტურულ ვთქვათ ღონისძიებებში, ეს უკვე ასე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ბრალია და არა მთლად სახელმწიფოს. კი, სახელმწიფომ გააკეთა ეს გეგმა, რა თქმა უნდა თვითონ უნდა იზრუნოს ამის განხორციელებაზე, ელემენტარულად ნებისმიერ ადამიანს, ანუ ინდივიდის თავზე რო ავიღოთ რაღაცას, რო მიზნად ისახავს და ამას რო გაწერს, მერე უნდა უზრუნველყოს ანუ მაგის გაკეთება და განხორციელება. კი ბატონო, თავის ანუ ორ მხრივია რა ეს გასაგებია. იმან რა თქმა უნდა უნდა არსებობდეს შესაბამისი სტრუქტურა თუ კომისია, რომელიც თვალყურს უნდა ადევნებდეს ამას თუ რამდენად ხორციელდება ეს, მაგრამ მეორეს მხრივად, რადგან ეს უშუალოდ ჩვენზე გადმოდის ეს მოქმედება, ორ მხრივი უნდა იყოს ეს პროცესი, ჩვენც უნდა მივიღოთ უშუალო მონაწილეობა ამაში, მაშინ ჩვენი ბრალიც არის იმ გარკვეულწილად, რომ ჩვენ ამაზე არ ვსაუბრობთ, უნდა იყოს პროაქტიურები, ამას გულისხმობთ. კი ბატონო, არც ვიცით, ანუ მე კი ვიცი, მაგრამ ზოგადად ვიძახი. დიახ, ბოლოს, ნუ აქ ცესკოს ჩართულობა, მედიის მონაწილეობა და ასე შემდეგ ძალიან ბევრი კითხვა და შესამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, მაგრამ აიც ბოლოს შეკითხვა მინდა დაგისვათ. რაში ხედავთ გამოსავალს, როგორ უნდა გახდეს უფრო ქმედითი და რეალურად განხორციელებადი ეს ფურცელზე დაწერილი გეგმა? ძალიან მოკლედ რო გვიპასუხოთ. მოკლედ, პირველი, თვითონ სახელმწიფომ უნდა მოინდომოს, იმიტომ რომ ამ გეგმაშია გაწერილი და ევალება სხვადასხვა სამინისტროებს, რომ იარონ მოსახლეობაში და გააცნონ თვითონ ეს გეგმა, პირდაპირ წერია და თავთავიანთი მართულება, მათ შორის მუნიციპალიტეტსაც და მათ შორის რეგიონულ სამსახურებსაც, და ვიღაცამ უნდა მოითხოვოს სახელმწიფოსგან თავისივე დადებული გეგმის შესრულება და უნდა მოვთხოვოთ სავარაუდოდ. ანუ რეალური მონიტორინგი უნდა განხორციელდეს. რეალური მონიტორინგი ყოველთვის ხორციელდება ხოლმე. მე ალბათ კი არა, ნამდვილად მივიღებ ამ მონიტორინგში მონაწილეობას და შედეგებსაც აუცილებლად მოგაწვდით, რომელიც დაიდება 2016 წელს. ძალიან საინტერესო იქნება. 2015 წლის გეგმის მონიტორინგი. აქედან გამომდინარე, ეს უნდა მოხდეს პირდაპირ მოთხოვნა სახელმწიფოსთვის, რომ შეასრულოს, თუ მე მოქალაქე ვალდებული ვარ შევასრულო კანონი, რომელსაც იღებს სახელმწიფო, თუნდაც ის გადასახადი, რომელსაც მიწესებს, რატო არ არის სახელმწიფო თვითონ შეასრულოს ის კანონი, რომელიც თვითონვე მიიღო. კი ბატონო, ეს ერთი და მეორე, აქ უნდა გაიზარდოს ალბათ საერთაშორისო ორგანიზაციების და არასამთავრობო ორგანიზაციების როლი იმისათვის, რომ მოსახლეობამდე მაქსიმალურად მიიტანონ ეს ყველაფერი, მაქსიმალურად გააგებინონ თუ რას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო და შესაბამისად უკვე მოსახლეობის მხრიდანაც გაჩნდეს მოთხოვნა იმის კუთხით, რომ ეს ყველაფერი აისახოს ყოველდღიურ ცხოვრებაში. დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენ ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის ხელშეწყობის შესახებ საუბრობდით. საინტერესოა, რა ანგარიში დაიდება მონიტორინგის შემდეგ. ჩვენ ამას აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ გია ანდღულაძე და თინა კოფიანი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მე მომავალ პარასკევამდე გებშვიდობებით. ნახვამდის.